Aveșovski, Lihardi da ucnobi frangim xatuari, sami xelovanis mir şeknuli perzeruli tiloibi restauratorebma piruandeli sahit agatgines. Sadgan tavsteba unik aluri namushevrebi, amishe sahib kete arjemenzegian bud. 20 წლის შემდეგ ეთნოგრაფიული მუზეუმის საცავში დაცული სამი უნიკალური ტილო ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში გამოიფინა. რესტავრატორებმა ცნობილი რუსი მხატვრის, პეიზაჟისტ მარინისტის, ივანე აივაზოვსკის, ფრიდრიხ ლიფჰარტის და უცნობი მხატვრის ტილოები აღადგინეს. რესტავრატორები ამბობენ, რომ ნახატები დაზიანებული იყო და მათ აღსადგენად კომპლექსური სამუშაოების ჩატარება გახდა საჭირო. დაგჭირდა ნაწილობრივი დუბლირება და სრული დუბლირება ფერწერული ტილოების, ასევე ლაკის საფარის მოშორება და ყველა სტანდარტული პროცედურა, რომელიც ჭირდება რესტავრაციასთან მეთოდოლოგიას. ერთი ტილო გვაქვს აივაზოვსკი მოგეხსენებათ, რომელიც საერთოდ საქართველოსთვის არის იშვიათობა და ბათუმისთვისაც უნიკალური აღმოჩენა. Როგორ აღმოჩნდა ნამუშევრები ბათუმში უცნობია. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინფორმაციით, ტილოები სარფის საბაჟოზე 1996 წელს დაუდგენელ პიროვნებას ჩამოართვეს. აივაზოვსკის ზღვის პეიზაჟი, ლიფჰარტის კუპიდონი და ფსიქეა. უცნობი ავტორის დაახლოებით 18 საუკუნის ფრანგული ტილო მოსეს გამოხსნა. ამ ნამუშევრების აღდგენაზე რესტავრატორები სამი თვის განმავლობაში მუშაობდნენ. გვაქვს ჩვენი გამოსაფენი მასალა, მაგრამ მავითრო ეს მასალა არის მოვლილი, კონსერვირებული და რესტავრირებული. ნამუშევრები, რომ ორიგინალებია, ამაში ეჭვი არ ეპარებათ ხელოვნებათმცოდნეებს. მათი თქმით, ნახატების უნიკალურობაზე ხელწერა და თარიღი მიუთითებს. სპეციალისტების შეფასებით მუზეუმებში დაცულ უცხოურ კოლექციებს მნიშვნელოვანი ტილოები შეემატა. ჩვენს მუზეუმებში არსებული აი ამ უნიკალურ ნიმუშებს შეემატა კიდევ რამდენიმე ასეთი ნამდვილად ჭეშმარიტი ხელოვნების ნიმუშები და ეს არის სწორედ აი ამ პროცესის და ამ ლაბორატორიის დამსახურება, რომ ჩვენ შეგვიძლია დავწვნდეთ ამ ნიმუშების მხატვრულ ღირებულებაში. ამჟამად კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს რესტავრატორთა ჯგუფი ჰასან ჰელიმიშის ნამუშევრების აღდგენაზე მუშაობს. მათი თქმით, ამ შემთხვევაში სერიოზული სამუშაოა ჩასატარებელი. გვიჭირს თუნდაც ელემენტარულად ლაქის მოხსნა ნამუშევარზე, იმიტომ რომ თვით ლაკი სამ კომპონენტენია, მარტივად რომ თქვა ზეთიც არის შინ გამოყენებული, შესაბამისად აქედან გამომდინარე ჭირს ლაკის მოხსნა. ანუ არის რაღაც გარკვეული ჩახევები შენიშნება ტილოებზე. Ну, ретуши, რა თქმა უნდა, აუცილებელია. რესტავრირებული სამი ტილო საბოლოო ბინას ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში, სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ დაიდებს.